პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტს აკრიტიკებს. ირაკლი ღარიბაშვილის მწვავე განცხადებები გიორგი მარგველაშვილის მისამართით მოხვა პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომელმაც პატიმრები შეიწყალა, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წევრის აკაკი ბობოხიძისმა. იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტი სააკაშვილს, ახალაიას, მერაბიშვილს და სხვა კეთილ ადამიანებსაც არ შეიწყალებს. ასე ეხმაურება მთავრობის მეთაური პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. Ჩვენ ვნახეთ, რომ ჩვენი პრეზიდენტი არის ჭეშმარიტად ნაციონალური პრეზიდენტი. Პუშინ შეიწყალა ერთ-ერთი მშარდებული ბატონი ბობოხიძე, რომელიც ჩვენმა, ასე ვთქვათ, პროკურატურამ დააკავა, მას მიესაჯა და ახლა პრეზიდენტს შეიწყალა. Ძალიან კარგი არის, კეთილშობილური პრეზიდენტი ყავს ჩვენ და იმედი მაქვს, რომ სააკაშვილს, ბაჩუ ახალაიას, ვანო მერაბიშვილს და სხვებსაც კეთილ ადამიანებს შეიწყალებს ძალიან მალე.